რამ დგომარეობა მესხიშვილის ქუჩაზე მდებარე სკვერში და რა პრობლემებზე საუბრობს ადგილობრივი მოსახლეობა თემის დეტალები რამდენიმე წუთში. Ბაღების გაერთიანების საბჭოს გადაწყვეტილებით ბაღებში განმეორებითი რეგისტრაცია 30 ოქტომბერს გაიმართება. Შინაგან საქმეთა მინისტრი გიორგი მღებრიშვილი რუსთავში შინაგან საქმეთა სამინისტროს მომსახურების სააგენტოს ეწვია და მისი მუშაობის სპეციფიკას ადგილზე გაეცნო. Sagamam shvidobisat kven uqrobt kronikas xris nakhavarze dghis mtavarsi akhleebs Lika Turiashvili gagatsnobt. Ram dgomareoba Mesxishvilis kuchaze mdebare skwershi da ra problemebze saobrobs adglobrivi mosakhleoba. Vin aris pasukhis mgebeli skwershi shekvnil antisanitariul mdgomareobaze da rodis mokhdeba problemis mogvareba vnakhot Nino Beritsis siuzhetshi. Amăcrili da შეუკეთებელი ორმო გაუმართავისა კანალიზაციო სისტემა და დაჭაობებული ტერიტორია. Ეს ქალაქში ერთ-ერთ ცენტრალურ ქუჩაზე მდებარე სკვერის მდგომარეობა. Ადგილობრივების განცხადებით პრობლემა უკვე 2 წელია არსებობს. Რეაგირება კი მათი თქმით ამდრომდე არ მომხდარა. Მესხიშვილის ქუჩის მცხოვრებლები ანტისანიტარიულ მდგომარეობას და სკვერის ფუნქციის დაკარგვაზე საუბრობენ. Ვაცხადებთ, არავინ არ მოდის. Არავინ არ მოდის, არაკეთებს ამაგას. Აი, კუბეში ვდგავარ თუ კოღუებით გავი სითაგან. Am gămoițu aia, s-ro. Nu, gascda, mă uide, netxel găketez, iseve, gascda, e palo găuketez, s-a uide. Tietki mi s-o ruțeli au cu asta, a se xteba, mă ule, ne-o tuti da tren, mi-a tren, mi-a tren, asta, mere, s-a ule. Bavșe bi vertama șoben, s-o ceau bieta, halki s-o, alahși gati, gămoțian. Როგორც გაერკვა აღნიშნული ტერიტორიის ჯაობად გადაქცევის მიზეზი დაზიანებული მილი გახდა. Სამუშაოები კი კომპანია რუსთავის წყალმა უნდა შეასრულოს. Როგორც კომპანიაში განმარტავენ არსებული პრობლემის შესახებ მათ ინფორმაცია აქვთ და სარეაბილიტაციო სამუშაოები უახლოეს მომავალში დაიწყება. Მესხიშვილის ქუჩაზე არის რამოდენიმე დაზიანება. Ჩვენ რამოდენიმეჯერ გქონდა შემთხვევა და აღვადგინეთ, მაგრამ ეხლა საბოლოოდ კომპანია მიიღო გადაწყვეტილება, რათა დაახლოებით 80 მეტრი სიგრძის მილი 300 მმ-იანი ხელახლა გადააწყოს და ვეცდებით, რომ უახლოეს მომავალში ეს სამუშაოები შევასრულოთ. Აღნიშნულ ობიექტზე სარემონტო სამუშაოები თვის ბოლოს დაიწყება, სადაც მილის რეაბილიტაცია მოხდება. Სკვერის კეთილმოწყობა კი შესაბამისი სამსახურების პრეროგატივაა. Უკვე რამდენიმე დღეა ქალაქში განათებები დღისით არეთიშება, ღამით კი ხშირ შემთხვევაში ჩართვა გვიანდება. Რა მიზეზით ვერ ხერხდება განათებების დროულად ჩართვა გამორთვა და რატომ არ ხდება ელექტროენერგიის დაზოგვა? Ამის გარკვევა ქრონიკამ შესაბამის სამსახურის უფროსთან სცადა. Კუპატაძე სატელევიზიო კომენტარს არ აკეთებს, პირად საუბრებში კი აღნიშნავს, რომ რამდენიმე დღის განმავლობაში დღისით ანთებული სანათების სამუშაოების წარმოებისთვისაა საჭირო. Რა ტიპის რეაბილიტაცია მიმდინარეობს რუსთავში? ზაზა კუპატაძე კომენტარისგან თავს იკავებს. Ბაღების გაერთიანების საბჭოს გადაწყვეტილებით ბაღებში განმეორებითი რეგისტრაცია 30 ოქტომბერს გაიმართება. Მათ ვინც ვერ მოახერხა ბავშვის პირველადი რეგისტრაციის დროს ბაღში ჩარიცხვა, შანსი ეძლევათ რეგისტრაცია მეორედ გაიარონ. Რეგისტრაცია ამ ეტაპზე სხვადასხვა ასაკობრივ ჯგუფში სხვადასხვა დროს იწარმოებს. 4 და 5 წლიანი ჯგუფისთვის 12 საათზე, 3 და 4 წლიანებისთვის 13 საათზე, ხოლო 2-დან 3 წლამდე ასაკობრივი ჯგუფისთვის 14 საათზე იქნება შესაძლებელი აპლიკაციის შევსება. ბაღების გაერთიანების ხელმძღვანელის განმარტებით აღნიშნული სიახლეში ამცირებს დატვირთვა სერვერზე და ასევე აღარ იქნება შეცდომები ასაკის მითითების დროს. Რაც შეეხება ვაკანტურ ადგილებს, მისი ზუსტი რაოდენობა 27 ოქტომბრამდე გახდება ცნობილი. Ვაკანსიების რაოდენობა შარშანდელთან განსხვავებით არის შემცირებული. Დღეის მონაცემებით ჩვენ დაახლოებით 150 ვაკანსია გვიფიქსირდება ამ სამ ასაკობრივ ჯგუფში და რეგისტრაციას ჩავატარებთ 30 ოქტომბერს. Განსხვავება იქნება ის, რომ სხვადასხვა ასაკობრივ ჯგუფში სხვადასხვა დროს ჩაივლის რეგისტრაცია. Რუსთავში 2016 წლის სახელმწიფო ბიუჯეტის საჯარო განხილვა გაიმართა. ქვეყნის მთავარი ფინანსური დოკუმენტის განხილვაში მონაწილეობა პარლამენტის სამინისტროების ადგილობრივი ხელისუფლებისა და არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებმა მიიღეს. მომავალი წლის ბიუჯეტი ეკონომიკის 3%-იან ზრდაზეა გათვლილი და ის ძირითადად სოციალურ ხარჯებზეა ორიენტირებული. პროგნოზის მიხედვით 2016 წლის ბიუჯეტის შემოსავლები 8 მილიარდ 225 მილიონ ლარს შეადგენს, რაც თითქმის 9 მილიონით აღემატება 2015 წლის ანალოგიურ გეგმიურ მაჩვენებელს. Მხარების პოზიცია ნახეთ ქრისტინა ასლამაზაშვილის სიუჟეტში.
Iseve rogorc, gasulit lebis ganmalobashi, momaval celset, sahamtipo biudjeti, ziritadat, socialur harjebze ikneba orientirebuli, sahamtipo biudjeti cels, 3% an economicor zrdazia gatulili, zinazaltan shedarebit, oras otmutsta huti milioni, lariti zrdeba, shromish jamtelobisa da socialuri datsvis saministros da finanseba, orietas texmetals, uprometi tanhadai harjeba, soplis meurneobis kutritats, ganatlebis saministros da finanseba, ki ruas ormutsterti dan schras samutsat hutmet milion laram de zrdeba. Umetesat, pedagogebis sabazisu khelpasebis matebit aris ganpirobebuli. Prioritetul mimartulebebs shorisa regionuli ganvitareba da infrastruktura. Tumtsa am mimartulebit gamoqopili tanxebi gasul tsaltan shedarebit mtsiredit shemtsirebulia. Ძირითადად მოდის ჯანდაცვისა და განათლების სამინისტროებზე ამ ორი მიმართულებით არის მნიშვნელოვნად გაზრდილი. Სხვა შემთხვევაში ძირითადად იგივე მოცულობის შეება და ფინანსებები რაც 2015 წელს იყო. სურვილები და მოთხოვნები რა თქმა უნდა გაცილებით მეტია, თუმცა ჩვენ ჯერ კიდევ აგრძელებთ მუშაობას იმისათვის რომ ის რესურსი რაც ქვეყანას ექნება მომდენო წლის განმავლობაში მაქსიმალურად ეფექტურად მოხდეს მათი გადანაწილება. დაამთავრა კომიტეტებმა განხილვა გუშინ უკვე საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტმა ჩაატარა დასკვნითი სხდომა და ამ დასკვნითი სხდომის შედარების შემდეგ ჩვენი და ჩვენთან შემოსული ყველა წინადადებების შენიშვნები გადაეცა უკვე პარლამენტის თავმჯდომარეს გუშინვე, რომელიც ხვალამდის უკვე წარმოადგენს მთავრობას. პარალელურად ჩვენ ვაგრძელებთ შეხვედრას რეგიონებთან. Kemokartlis guvernatori Bata Khizanashvili biudjetis tsarmodgenil proekts dadebita dapasebs. Khizanashvilis tkmit miuxedaod imisa rom biudjeti mkholod 3%-ian zrdazia gatulili momovalshi shemosulobebis gazrdit shesadzloa es tsifri dakorektirdes. Mkharis pirveli piris shepasebit momovali tslis biudjeti tsina tsleptan shedarebit tsalkeuli pirovnebebis ketildgheobazea orientirebuli. Ძალიან ისეთი გაზრდილი არ იყო თუმც მთლიანად ბიუჯეტი, მაგრამ მაინც გარკვეული შეღავათი იქნება, იმიტომ რომ მოგხსენებათ რომ სტრუქტურული ცვლილებები იყო რაღაც სახელმწიფოში, თან შემოსავლები უდაოდ იზრდება და მართალია რომ არ იყო დაგეგმილი 3.5%-ზე მეტის და მაგრამ შესაძლებელია რომ მეტი იყოს და თუმცა შემდგომ უკვე ეს ზრდა აბსოლუტურად ოპერატიულად იქნება მაინც გამოყენებული. ძირითადად მემართულია სოციალურ საკითხებზე, როგორც გავიგე და აგრეთვე სოფლის მეურნეობის სისტემაზეც, მაგრამ უმჯობეს იქნებოდა რომ დამწრის საზოგადოებას უფრო აქტიურად დაესვა ის კორექტული შეკითხვები, რომლებიც გამოადგებოდა შემდეგ საქმიანობას. შესახება რა თქმა უნდა ინფრასტრუქტურულ პროექტებს, რომელიც ამ ეტაპზე მოქალაქეების გადმოცემით არის შეჩერებული გარკვეულ რეგიონებში. Proiectul მიხედვით 2016 წლის ბიუჯეტის შემოსავლები 8 მილიარდ 225 მილიონ ლარს შეადგენს. ბიუჯეტის განხილვა დარგობრივი კომიტეტების შემდეგ რეგიონებში 5 ნოემბრამდე უნდა დასრულდეს, რის შემდეგაც ის დასამტკიცებლად პარლამენტს გადაეგზავნება. Rostavis sakrebulos khdomata darbashi socialuri khonebis martvisa da samandato saprocedura komisiis khdomebi gaimarta. Komisiis tsevrebma qvela isakitkhi ganikhiles, romelis dghis tsesrigit iqo gatvalisnebuli. Vrslat kronikis siuzhetshi. Socialurat dautsveli mokhalakhebi, romlebits konkretul misamartze mitovebul shenobashi arian shesakhlebuli adgilobriv titmartveloba shenobashi droebit darchenis motkhovnit mimartaven. Socialur sakitkhta komisiam dges aghnishnul sakitkhze meriis khonebis martvis amsakhurtan ertat imshela da sakitkhi biuroze gansakhilvelad gaitana. Komisiam dgesve sasporto skolebis ganvitarebis tsentris tsliuri angarishits moismina. Განხილვის მოსახლეობის განცხადება შემოსული წერილი, რის საფუძველზედაც შედგება შუამდგომლობის წერილი ხელისუფლებასთან და შემდეგ კიდევ ამ საკითხს მიეცება თავისი მიმდინარეობა. Საკრებულოს დარბაში დღეს ქონების მართვისა და ბუნებრივი რესურსების მართვის კომისიის ხდომაც გაიმართა, სადაც კომისიის წევრებმა 11 ერთეულ არასასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწის ფართების აუქციონზე გატანის დამტკიცების წესზე იმსჯელეს. Comisia imjela quella in 11 მიწის მაგვეთთან დაკავშირებით რომელიც საუქციონო ცოკ გამზადებულია და აუდიტის მიერ შეფასებული იმjelat როგორც ფასის შესახებ ასევე ბეზ და ბიჯის ოდენობის შესახებ. Სამანდატო საპროცედურო კომისიამ კი შტატების დამტკიცების, მათი სახელდებისა და სტრუქტურულ სამსახურებად ჩამოყალიბების საკითხები განიხილა. გასული საკრებულოს ხდომის გადაწყვეტილებით სოციალური ჯანმრთელობის, კულტურისა და სპორტის სამსახურს, კულტურისა და სპორტის სამსახურები გამოეყო და ცალკე აიპებად ჩამოყალიბდა. დღევანდელ კომისიის ხდომაზე კი სოციალური და ჯანდაცვის სამსახურების ცალკე ჩამოყალიბების წესზე იმსჯელეს. Სახელწოდება შეიცვალა ერთ-ერთი სამსახურის და ჩამოყალიბდა ასეთი რედაქციით. Მერიის ჯანმრთელობის დაცვისა და სოციალური მომსახურების სამსახური.
და ამ სახელწოდების ცვლამ გამოიწვია დებულების ახლებურად ჩამოყალიბება. Აღნიშნული საკითხები ბიუროზე განხილვის შემდგომ ხვალ საკრებულო სტომაზე დასამტკიცებლად გავა. Შინაგან საქმეთა მინისტრი გიორგი მღებრიშვილი რუსთავში შინაგან საქმეთა სამინისტროს მომსახურების სააგენტოს ეწვია და მისი მუშაობის სპეციფიკას ადგილზე გაეცნო. Სამუშაო შეხვედრაზე მინისტრს მომსახურების სააგენტოს დირექტორის მოვალეობის შემსრულებელმა დავით მიზანდარმა გაწეული საქმიანობის შესახებ ანგარიში ჩააბარა და სააგენტოს განვითარების გეგმა წარუდგინა. Მიმაჩნია, რომ მომსახურების სააგენტოს აქვს ყველა რესურსი იმისთვის, რომ იყოს ფლაგმანი სახელმწიფო სერვისების სფეროში. სააგენტოში დაგეგმილი ცვლილებების ფარგლებში ჩვენს მოსახლეობას ბევრ სიახლეს შევთავაზებთ. Მომსახურების ხარისხს კიდევ უფრო გააუმჯობესებს, აღნიშნა მღებრიშვილმა. Საქართველოს იუსტიციის სახლებში ბიომეტრიული პასპორტის აქცია დღეს დასრულდა. აქციის ფარგლებში მოქალაქეებს საშუალება ჰქონდათ 10 წლიანი მოქმედების ვადის მქონე პასპორტი 100 ლარის ნაცვლად 60 ლარად დაიღოთ. აქცია, რომელიც ერთი თვის განმავლობაში მიმდინარეობდა რუსთავის იუსტიციის სახლში, 1100 ადამიანმა ისარგებლა. 21 სექტემბრიდან 21 ოქტომბრის ჩათვლით მოქალაქეებს შეეძლოთ ესარგებლად აქციით. Კერძოდ ამ აქციის ფარგლებში ნებისმიერ საქართველოს სრულწლოვან მოქალაქეს შესაძლებლობა ჰქონდა მიიღო საქართველოს მოქალაქის ბიომეტრიული პასპორტი 70 ლარიანი შეღავადით ნაცვლად 100 ლარიანი საფასურისა. Მოქალაქეთა აქტივობა ამ შემთხვევაშიც იყო საკმაოდ დიდი. რუსთავის იუსტიციის სახლში ერთი თვის განმავლობაში აქციის ფარგლებში განაცხადით მოგმართა 1100 მოქალაქე. საქართველოს მასშტაბით კი ამ სერვისით ისარგებლა 25000 მოქალაქე. Მარნეულის მუნიციპალიტეტში ჯანდარის დასახლების მაცხოვრებლები ადგილობრივ ხელისუფლებას დასახლებაში არსებული პრობლემების მოგვარებას თხოვენ. ჯანდარის მაცხოვრებლების თქმით, ტერიტორიაზე არ არის გარეგანათება, მოუწესრიგებელია საგზაო ინფრასტრუქტურა და საკანალიზაციო სისტემა, რაც წლების განმავლობაში მათ პრობლემებს უქმნის. მოსახლეობის აქციაზე მარნეულის მუნიციპალიტეტის გამგებელი მერაბ თოფჩიშვილი მივიდა და მათ პრობლემების მოგვარებას დაპირდა. Ჯანდარის მაცხოვრებლების საგზაო ინფრასტრუქტურის მოწესრიგებასა და სასმელი წყლის პრობლემების მოგვარებას უკვე წლებია ითხოვენ. Ამ მიზნით მათ დასახლებაში საპროტესტო აქციაც გამართეს. Ჯანდარის მაცხოვრებლების თქმით, ჯანდარაში წლების განმავლობაში უამრავი პრობლემა დაგროვდა, რომლის მოგვარებასაც ისინი ადგილობრივ ხელისუფლებას თხოვენ. Problemele ძალიან ბევრია წლების განმავლობაში აქ დასახლებაში არაფერი გაკეთებულა. Არ გვაქვს სასმელი წყალი, გარდა ამისა დასახლებამდე მოსასვლელი გზა საშინელ მდგომარეობაშია. Ვითხოვთ გარეგანათებების გაკეთებას დავწეროთ, თუ განცხადება, თუმცა უშედეგოდ. 10 წელი აქ პირდებიან, რომ სათამაშო მოედანს აგუშენებენ, დაიწყეს, მაგრამ პროექტი გაჩერდა. ხშირად კვირდებიან, თუმცა ჩვენს დასახლებაში არაფერი კეთდება. წლებია ვითხოვთ გარეგანათება და ამონტაჟონ და პასუხს ვერ ვიღებთ. Რამდენიმე უბანში სათამაშო მოედნები გააკეთეს, თუმცა ჩვენთან მშენებლობა გაჩერდა. Акциазе Марнеулис муниципалитетის გამგებელი მერაბ თოფჩიშვილი გაერთიანებული წყალმომარაგების კომპანიის წარმომადგენლებთან ერთად მივიდა. დასახლებაში არსებული პრობლემები გამგებელმა მოსახლეობისგან ადგილზე მოისმინა. მერაბ თოფჩიშვილის თქმით, მარნეულში მომავალი წლიდან მასშტაბური პროექტი განხორციელდება, რომელზეც სახელმწიფო მილიონობით ლარის დახარჯვას გეგმავს. მიმდინარე წელს დაიწყება და მომავალ წელს ორი წლის განმავლობაში გაგრძელდება მარნეულ ქალაქ მარნეულში სასმელი წყლისა და კანალიზაციის რეაბილიტაცია. საკმაოდ დიდი სამუშაოები გატარდება, დაახლოებით 30 მილიონზე მეტ ხარჯავს სახელმწიფო ამისათვის, წყალმომარაგების კომპანია განახორციელებს ამას და ესეთი საკითხის გადაწყვეტა ახლა დროებით შეიძლება, იმიტომ რომ მე აქ უკვე კაპიტალურად უნდა გაკეთდეს. ჯანდარის მოსახლეობა დასახლებაში სათამაშო მოედნების მშენებლობასაც ითხოვს. ადგილობრივ მთავრობაში აცხადებენ, რომ მოედნების კეთილმოწყობა ტერიტორიაზე მომავალი წლის ბიუჯეტში გაიწერება. რაც შეეხება სპორტის სიახლეებს. მსოფლიო ჩემპიონის დავით გობეჯიშვილის სახელობის მეცხრე საერთაშორისო ტურნირზე რუსთაველმა სპორტსმენმა საბა ჩიხრაძე მეორე ადგილი დაიკავა. იგი რუსეთის წარმომადგენელთან დამარცხდა. ტურნირში, რომელიც ონში გაიმართა, საქართველოს გარდა მონაწილეობა სომხეთმა, რუსეთმა 4 მსოფლიო ჩემპიონის, ხოლო აზერბაიჯანმა მსოფლიო და ევროპის პრიზიორებით დაკომპლექტებული გუნდებით მიიღო. შეჯიბრი 8 წონით კატეგორიაში მიმდინარეობდა. აღსანიშნავია, რომ საბა ჩიხრაძე საქართველოს ნაკრებთან ერთად თვის ბოლოს ირანის საერთაშორისო ტურნირზე იასპარეზებს. Rațași chatar da David Gobejishvili საერთაშორისო ტურნირი, სადაც მე ვიასპარეზე 84 კილოგრამ წონწი კატეგორიაში ჩავატარე 4 შეხვედრა, 3 წარმატება და ფინალში სოფლიოს მოქმედ ჩემპიონს საბოლოოდან დამარცხდი.
საქართველოს სამბოს ეროვნული ფედერაციის ორგანიზებით უმცროსი ასაკის ჭაბუკთა შორის 2015 წლის პირველობა გაიმართება. ჩემპიონატში, რომელიც ქალაქ ზესტაფონში ჩატარდება, მონაწილეობას 1999-2000 წლებში დაბადებული სპორტსმენები 10 წონით კატეგორიაში მიიღებენ. სხვა ქალაქების გარდა პირველობაში მონაწილეობას რუსთავიც მიიღებს. პირველი, მეორე და მესამე ადგილის მფლობელები სიგელებით, მედლებითა და დიპლომებით დაჯილდოვდებიან. გამარჯვებულები თურქეთში დაგეგმილ ევროპის პირველობაზე იასპარეზებენ. Ქალაქიდან მონაწილეობას მიიღებს 6 სპორტსმენი. Იმედია, ბავშვები ისახელებენ თავს და როგორც ძიუდოში გვასახელეს, ასევე სამბოშიც გვასახელებენ. ქრონიკა ეთერში უცხოეთის სიახლეებით ბრუნდება. Slovenia migrantă nacadis gasa controlebla ca zguarze armiei scuedena copepis ganlageba sapirebs. Polo ertikuris ganmalobashi kueqanashi 19500 devnili shevida. Sloveniis prezidenti dakhmarebistvis evrokavshirsats mimertavs da Khorvatiis sazguartan politsiis kueqana qopebis gagzavnas tkhovs. Es sakitqi kueqnis prezidentma da evropuli sabjos prezidentma Bryusselshi gamartul shekhvedraze ganikhiles. Slovenia Khorvatiis sazguarze bolo dgheebshi migrantta didi nakadia shecherebuli. Mizezi is gakhda rom Sloveniam devnilta miigebis shemtsireba gadazqvida. Canadis სამხედრო საჰაერო ძალები სირიისა და ერაყის ტერიტორიაზე ავიადარტყმებს აღარ განახორციელებს. Ამის შესახებ კანადის მომავალმა პრემიერ-მინისტრმა განაცხადა. Მიღებული გადაწყვეტილების შესახებ მან ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტ ბარაკ ობამას სატელეფონო საუბრის დროს აცნობა. Მომავალი პრემიერის თქმით, შესაბამისი პირობა მან წინა საარჩევნო კამპანიის დროს დადო. Მან ახლო აღმოსავლეთიდან კანადური ავიაციის გაწვევის თარიღი არ დაასახელა. Siris prezidenti Moscovs guyan ghamit samshao vizitit estumra da rus kolegas kveqanashi shekmnil vitarebaze informatsia miatsoda. Pirspir shekhvedraze mkhareebma terroristul dajgupebebtan brzolisa da rusul samkhedro operatsiis gagrzelebaze ilavarakes. On mkhrivi shekhvedris shemdeg gaimarta gaphartoebulis khdomats romelshits rusetis khelisuflebis maghalchinosnebmats miiges monatsileoba. Bashar al-Asadma Vladimir Putin Siris gadarchenistvis madloba gadaukhada da aghnishna rom Moskovis charevits gareshe terrorizmi gatslebit did territoriaze gavrseldeboda. Taklo sakartveloda chvens regionshi mosalodneli amidis prognozi. Salkashi navaraudavia dghisit 10 ghamit 2 gradusis idbo. Tetrzqarshi dghisit 10 ghamit ki 4 gradusamde gatpeba haeri, rats shekheba dmanis ak dghisit 9 ghamit 0 gradusi ikneba. Polishi dafiksirdeba dghisit 14 ghamit 5 gradusis idbo. Varneulshi dghisit plus 14 ghamit plus 7 gradusia mosalodneli, Tbilisi navaraudavia dghisit 14 ghamit 8 gradusis idbo. Gardabashi dghisit plus 15 ghamit plus 8 gradusi ikneba, kholo chvens khalakshits aseve dghisit plus 15 ghamit plus 8 gradusis idbo dafiksirdeba. Ასეთ იყო დღევანდელი დღე და ქრონიკა ცხრის ნახევარზე. Მშვიდობიან ღამეს გისურვებთ და მომავალ შეხვედრამდე გამშვიდობებით დროებით.